დება დედა და კვდება ქალიშვილი. ორივე სასტრაფოდ სჭირდება დახმარება. შუშანას შაქრიანი დიაბეტი აქვს და ამ დაავადების ყველაზე საშინელი სტადია დაეწყო. განგრენა და სამი ინფარქტი. მას ფეხის ამპუტაცია ჩაუტარეს, სადაც მეორე ფეხსაც მოაჭრია. პენსიონერს კი ერთი თეთრიც არ გააჩნია ძვირადღირებული წამლებისთვის. მის ერთადერთ ქალიშვილს ღვიძლის კიბო აქვს. მაია ქიმიოთერაპიის კურს გადის და ავადმყოფ ფეხმოკვეთილ დედას ვერ უვლის. მოდი დავეხმაროთ ამ საბრალო ქალბატონს.